17 წლიანი გამოცდილება და თმის გადანერგვის მეცნიერული მიღწევები თალისში. თმა არის ბუნებრივი და არასოდეს ცვივა. ფასი ყველასთვის ხელმისაწვდომია. ხარისხი კი გარანტირებული. დროსთან ერთად მეც თმას კარგავთ. ჩვენ ვასწავლით ხმებს თმის გადანერგვას. სასწავლო პროგრამები არა მხოლოდ საქართველოში. კონსულტაცია უფასოა. დაგვირეკეთ და ჩაეწერეთ. ტელეფონი 2-14-15-15. მისამართი თბილისი, ტაშკენტის ქუჩა 27. www.talizi.g. აირჩიე თმა, აირჩიე თალიზი.